ანი საღამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართეშდები სტუდიოთ, მარე. გამარჯობა. საღამშვიდობის. გამარჯობა ანი, ჩვენ ერთგვარად დავიწყეთ უკვე სტატისტიკური მონაცემების დასახელება წარდგენის დროს. სამწუხარო ფაქტია, რომ ყოველდღურად გარდაცვლილთა რაოდენობა 40-50-ის ფარგლებშია და შეიძლება ვთქვათ, რომ საერთო რიცხვი უკვე 9900 აჭარბებს გარდაცვლილი მოქალაქეების სწორედ COVID-ით და უკვე 28 ოქტომბრის დილისთვის დღიური დადებითობის მაჩვენებელი იყო 8.79%. ეს არის, ასე ვთქვათ, ისევ და ისევ სტატისტიკური მონაცემები. რას გვეუბნება რეალურად ეს ციფრები, რიცხვები, მონაცემები, როგორი ვითარებაა ქვეყანაში? საღამომშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით. ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ, სამწუხარო სტატისტიკურ მონაცემებს ვაცხადებთ, საუბრობთ ყოველდღურად სტატისტიკურ მონაცემებზე, რიცხვებზე, ციფრებზე, რომელთა უკანაც დგანან ადამიანები, ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც იმსხვერპლა პანდემიამ. და ეს არის, რა თქმა უნდა, სამწუხარო რეალობა. იმ პირობებში, როდესაც მსოფლიომ შექმნა ვაქცინა, თანამედროვე მეცნიერებამ და მედიცინამ შექმნა ვაქცინა ამ ძიმესენის წინააღმდეგ და დღეს ჩვენ გვიწევს საუბარი კვლავ ვაქცინის სიკეთეებზე, და არ ვიყენებთ აი ამ სიკეთეებს იმისთვის, რომ აი ამ დიდ, ძალიან ძიმე სტატისტიკურ მაჩვენებლებს არ შეემატოს კიდევ დამატებით ჩვენი ახლობლების, ჩვენთვის ძვირფასი ადამიანების ციცოცხლე, ასე ვთქვა, და ისინი არ გახდნენ აი ამ ყოველდღიური სტატისტიკის ნაწილი. ამას გვეუბნება ეს ციფრები სამწუხაროდ დღეს და ეს არის ჩვენი რეალობა ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ანი, კიდევ ერთი ციფრი, რომელიც ასევე საგანგაშოა, შეიძლება ითქვას და ძალიან დიდ ყურადღებას იწვევს, ეს არის ვაქცინირებულთა რაოდენობა. ხო, დღიურად გულისხმო, ბოლო ინფორმაციით დღიურად აცილებს 3951 ადამიანი. ჩვენ ასევე გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც ვსაუბრობდით იმის შესახებ, რომ დღიურად მინიმუმ 20000 ვაქცინა უნდა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ მეხუთე ტალღა არ დამდგარიყო, ხო? და ასევე საუბარია უკვე მეორე საკითხზე, შეეხება უკვე არსებული ვაქცინების ვადიანობას, შეიძლება ისინი უკვე გამოუსადეგარი გახდეს. თქვენი შეფასებით, რამ გვიყვანა თქვა ამ ვითარებამდე, რომ ფაქტობრივად ასეთი დაბალი ვაქცინაციის, ასეთი დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, რა იყო ის ძირითადი აქტორები, რაც თითოეული მოქალაქის ამ შემთხვევაში ქმედებაზე, ანუ არა ვაქცინაციაზე იმოქმედა? დიახ, ვადიანობას რაც შეეხება, ჩვენ უკვე ფაქტობრივად ვღვრით 15000 დოზაზე მეტ ასტრაზენეკას, რომელიც არაჩვეულებრივი ვაქცინაა და არაჩვეულებრივი იმუნიტეტი შექმნა ძალიან ბევრი ადამიანისთვის და მათ შორის პირადად ჩემთვისაც, კონკრეტულად ამ ვაქცინას რაც შეეხება, და რიგში ჩადგება ალბათ უკვე ფაიზერის ვაქცინა და დგას კიდევაც. სამწუხარო რეალობა, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყანაში დაგვიდგა, რამოდენიმე ფაქტორით არის განპირობებული. პირველ რიგში ალბათ სახელმწიფოს უმოქმედობით სხვადასხვა ეტაპზე და პირველ რიგში იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვითხოვდით საინფორმაციო კამპანიის დაწყებას მუდმივად ბოლო თვეების მანძილზე და მათ შორის მაშინაც, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო ვაქცინა ქვეყანაში შემოსული. ჩვენ ამას პროგნოზირებდით, ქვეყანაში განწყობები წინასწარი კვლევებით ვიცოდით პრინციპში, რომ აიცრებოდა პოპულაციის 37-40% თავისინებით, ასე ვთქვათ, თავისი ნებასურული, და მათ ჰქონდათ მოლოდინი, ელოდნენ ისინი ვაქცინას. დანარჩენ მოსახლეობასთან ჩვენ დაგვჭირდებოდა ძალიან ინტენსიური სამუშაო პროცესის წარმოება, რომელიც არ დაიწყო ქვეყანაში, და ფაქტობრივად ვაქცინაცია დარჩა, ასე ვთქვათ, ცალკეული ექიმების თუ პროფესიული გაერთიანებების ანაბარა, და დღეს შედეგი გვაქვს სახეზე, რომ ვაქცინაციის ტემპი არის ძალიან ძალიან დაბალ ნიშნულზე, მიუხედავად იმისა, რომ ინფიცირების მაჩვენებლები ბოლო პერიოდის განმავლობაში კვლავ იმატებს, და როგორც თქვენ აღნიშნეთ, საშუალოდ 45 ადამიანი ყავს ყოველდღურად ამ სენით გარდაცვლილი. ყოველ შემთხვევაში სიკვდილი განაპირობა, ასე ვთქვათ, ამ ავადობამ, რომელიც განპირობებული იყო COVID ინფექციით. ეს არის ის მნიშვნელოვანი მომენტები, საკვანძო მომენტები, რომლებმაც განაპირობა აი ეს ძალიან ძიმე რეალობა. პირველ რიგში ინფორმაციის არ ქონამ, და მეორე, ამ ყველაფრის პარალელურად ანტივაქსერული მოძრაობების ძალიან გააქტიურებამ, დეზინფორმაციის გავრცელებამ, სხვადასხვა საშუალებებით, სხვადასხვა არხ
ხერხების მეშვეობით, ასე ვთქვათ, მივიდა მოსახლეობამდე და დღეს ძალიან რთულია, მიუხედავად იმისა, რომ გააქტიურდა იგივე მარათონი რეგიონებში, იყო წამახალისებელი, გარკვეული რაღაცა ლატარიები და ასე შემდეგ. თუნდაც ჩვენ, როდესაც თითოეულ ადამიანთან ვცდილობთ, რომ მივიტანოთ ყოველ ახალ ადამიანთან, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, ისინი იმდენად არიან გაჯერებული უარყოფითი ინფორმაციით, რომ ძალიან რთულია მათთან მუშაობა. აი, ეს არის ძირითადი ფაქტორები, რამაც განაპირობა ჩვენი ძალიან მძიმე რეალობა დღეს. ანი, ამ მოწმეულობისთვის რა შეიძლება ვთქვათ, რატომ არ დაიწყო შესაბამისი ინტენსიური სამუშაოები თავის დროზე? ჯერ კიდევ მაგალითად 2020 წლის ივნისში გამოკითხა NDI მოქალაქეები ვაქცინებთან დაკავშირებით, COVID საწინააღმდეგო ვაქცინებთან დაკავშირებით და უკვე იყო ერთგვარად პასუხები, რომ გამოკითხულთა 46% მაგალითად პასუხი იყო შემდეგი, რომ არ აიცრებოდა, 38% თანახმა იყო აცრაზე, 15% უჭირდა იმ მომენტისთვის პასუხის გაცემა და ასევე ძალიან საინტერესო ფაქტორი გამოიკვეთა ფოკუს გრუპებთან ჩატარებული ინტერვიუების დროს. მაგალითად, ქართველების გამოკითხულთა უმეტესობა ზოგადად არ ეწინააღმდეგებოდა ვაქცინას, თუმცა მაინც იყო ასეთი მოსაზრება, რომ აცრა საჭირო აღარ იქნებოდა, მათ შორის მას შემდეგ, როდესაც პანდემიის საფრთხე გადაივლიდა. დღესაც პირად საუბრებში თუ სოციალურ ქსელში სხვადასხვა პოსტის კომენტარებში ხვდება დამოკიდებულება, რომ თუ კი იკლებს ინფიცირებულთა რაოდენობა, ვაქცინაცია, ესე იგი, აღარ არის საჭირო, ან თუ კი უკვე გადაიტანა კოვიდი, ვაქცინაცია აღარ არის საჭირო. აი, თავის დროზე რატო არ დაიწყო შესაბამისი კამპანიები, ინფორმაციის გავრცელება და დღეს უკვე ასეთ პასუხებს, მოქალაქების ასეთ დამოკიდებულებას, როგორ პასუხობენ შესაბამისი უწყებები და პასუხისმგებელი პირები? დიახლა, რატომ არ დაიწყო ეს კითხვა, ალბათ უნდა დაუსვათ პასუხისმგებელ პირებს, სახელმწიფო სტრუქტურებს, ვისაც ევალებოდა სწორედ ამ პროცესების წამოწყება და შემდგომში მართვა. ჩვენს მათ შორის პროფესიული წრეების წარმომადგენლებს სწორედ მათთან გვაქვს ეს შეკითხვა და ჰქონდა მთელი ამ პერიოდის მანძილზე და მე თქვენთან ჩართვებშიც მუდმივად ვაჟღერებდი ამის შესახებ. სწორედ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი, ასე ვთქვათ, პანდემიის მართვაში, რომ პანდემიის მართვაში ვაქცინაციის საკითხი უნდა გამხდარიყოს სახელმწიფო სტრატეგიის ნაწილი და ჩვენ ხედავთ, რომ ის დღემდე არ, ეს ასე არ არის ყოველ შემთხვევაში, ვინაიდან ვაქცინაციაზეა დამოკიდებული არამხოლოდ თითეული ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა, არამედ ზოგადად პოპულაციის და ქვეყნის, როგორც ასე ვთქვათ, სახელმწიფო ერთეულის, რომელსაც ესაჭიროება ეკონომიკა, რომლის ეკონომიკაც ტურიზმზეა მეტწილად დამოკიდებული და ჩვენ კიდევ ვრჩებით ძალიან ბევრი ქვეყნისთვის წითელ ზონაში. სამწუხაროდ ვერ გახდა სახელმწიფო სტრატეგიის ნაწილი და ალბათ მათთან უნდა დავსვათ ეს შეკითხვები და მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ პასუხებს ვერ მივიღებ. დღეს ჩვენ რომ ვთქვა, საქმე გაფუჭებულია, მაგრამ დაუღალავად ვაგრძელებთ ჩვენ აი ესე ისევ დამოუკიდებელი ექიმები თუ გაერთიანებები მუშაობას მოსახლეობასთან, რომ როგორღაც შეიქმნას ეს იმუნური ფენა. მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ გარკვეული ჯგუფი ადამიანების ელოდება, ასე ვთქვათ, რომ ჩაცხრება, არ ჩაცხრება. პანდემიის დასრულების ყველაზე ეფექტური, უსაფრთხო და ყველაზე მოკლე გზა არის ვაქცინაცია და აგიხსნით რატომ. თუ კი ჩვენ, ასე ვთქვათ, მივუშვებთ, როგორც დღეს გვაქვს მიშვებული ქვეყანაში ინფექციის გავრცელება, პოპულაციური იმუნიტეტი რა თქმა უნდა შეიქმნება, მაგრამ ამას დასჭირდება გაცილებით უფრო მეტი დრო, ეს არის წელიწადი და ან უფრო მეტი, იმისთვის რომ შეიქმნას პოპულაციური იმუნიტეტი. მოხდება ბევრი ადამიანის ინფიცირება, რაც დღეს ხდება კიდევაც, და მათგან გარკვეული ნაწილი რა თქმა უნდა გარდაიცვლება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა ფას გავიღებთ ჩვენ ამ ყველაფრისთვის. ეს იქნება ძალიან დიდი ადამიანური დანაკარგი და ეს არ გვინდა სწორედ ვაქცინა იმისთვის შექმნა კაცობრიობამ, რომ უსაფრთხოდ შექმნათ პოპულაციური იმუნიტეტი,
და არ ქონდეს ისეთი დანაკარგი, როგორც უკვე ქონდა. და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ სწორედ სანამ თქვენთან შემოვიდოდი ეთერში, ყოველდღიურად ხდება განახლება, რა თქმა უნდა, ინფორმაციის და სოფლიოს პოპულაციის 49% არის უკვე ვაქცინირებული და ჩემთვის ამოუხსნელ ამოცანად რჩება, რატომ არის ჩვენ ქვეყანაში აი ასეთი უარყოფითი დამოკიდებულება, როდესაც უკვე ვნახეთ, რომ ამდენი ფაქტობრივად დედამიწის მოსახლეობის 9% არის ვაქცინირებული და ადმინისტრირებულია 7 მილიარდი დოზა ვაქცინის, უფრო მეტი კიდევ. და რატომ რჩებით აი ასეთ რაღაც გამოქვაბულისებრ გარემოში, რატომ არ ვსვამთ აი ამ კითხვებს? დასაწყისში შესაძლებელია შიში ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს შიში არ უნდა გრძელდებოდეს დღევანდელ დღემდე და უნდა დავუჯეროთ მეცნიერებას, უნდა დავუჯეროთ თანამედროვე მედიცინას იმისთვის, რომ არ ქონდეს კიდევ აი ესეთი დიდი და მძიმე დანაკარგი, როგორიც დღეს გვაქვს. დიახ, და ანუ ბოლოს შეკითხვით გადმოვალ თქვენთან, აი ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმის შესახებ, თქვათ, როგორ ხდება ამ ყველაფერს, თქვათ, მოქალაქეებთან თუნდაც ამ ინფორმაციის მიტანა. ხო, ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ ოქტომბერში ორი ფართომასშტაბიანი აქცია ვიხილეთ, ხო, როგორც ერთი მხრიდან ოპოზიციის მხრიდან, ხოლო მეორე მართველი ძალის მხრიდან, ხო, სადაც იყო კონცენტრირებული უამრავი ადამიანი და ასევე ჩვენ ხედავდით განცხადებებს, რომლებიც შეიძლება ითქვას იდენტური იყო რიგ შემთხვევაში, რომ არ შეიძლება თა ხალხის თავშეყრა აქ, რადგან გაიზრდება მაჩვენებელი, გაიზრდება ინფიცირების სიხშირე და ასე შემდეგ, ხო? ასევე ჩვენ ხედავთ, რაც შეეხება ვაქცინაციის საკითხს, მათ შორის თქვათ კვალიფიციური ადამიანებს, რომლებიც მე ამ შემთხვევაში გულისხმობ ადამიანებს, რომლებიც აი ამ სფეროში არიან ჩახედულები, ამბობენ, რომ შესაძლოა საუბარი იყოს სავალდებულო ვაქცინაციაზე, ხოლო ხელისუფლების მხრიდან ჩვენ უკვე საერთოდ სხვა პასუხებს ვიღებთ, რომ სავალდებულო ვაქცინაცია არ იქნება, არ არის ამის საჭიროება, ვთქვათ, მათ შორის ეკატერინე ტიკარაძეც ამბობდა, რომ არ ეთანხმება ამ ყველაფერს, რადგან შეიძლება უფრო სავალალო ვითარება მივიღოთ. თქვენი აზრით, ამ შემთხვევაში ამდენად დიდი პასუხისგებლობა მოდის სწორედ თუნდაც ხელისუფლებას და თუნდაც ამ საკითხზე, ამ შემთხვევაში COVID პანდემიის მართვის, თქვა შეიძლება ითქვას, ეგრეთ წოდებულ მენეჯერებზე, რომლებმაც უნდა განსაზღვრონ ჩვენი ქვეყნის ბედი ამ თვალსაზრისით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ნაბიჯები იდგმება და მომავალში რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქვს სურვილი, რომ წარმოადგენდეს შემდგომში უკვე მართველ ორგანოს, მთავრობას, თუ სახელმწიფო სტრუქტურას, აუცილებლად პირველ რიგში უნდა ზრუნავდეს, რა თქმა უნდა, ადამიანის ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე, რომელიც არის ყველაზე ღირებული ჩვენ ცხოვრებაში, ხომ? ამიტომ იქნება ეს პოზიცია თუ ოპოზიცია ჩემთვის, როგორც რიგითი ექიმისთვის, რიგითი მოქალაქისთვის, ამოსავალი წერტილი არის, როგორ უდგებიან ისინი ადამიანის ჯანმრთელობას, როგორ აფასებენ, რამდენად ღირებულია მათთვის თითეული მოქალაქის სიცოცხლე. ამიტომ მათ, რა თქმა უნდა, გაასმაგებული პასუხისმგებლობა ეკისრებათ, როდესაც პანდემიაში აორგანიზებენ ხალხმრავალ თავშეყრებს, სადაც რა თქმა უნდა, ინფიცირების რისკი არსებობს, თუმცა თუ ეს ადამიანები ორგანიზებულად გადაადგილდებიან დახურული ტრანსპორტით, ხომ? ამიტომ მათ უნდა ქონდეთ ეს პასუხისმგებლობა გაასმაგებული და აი ამ პასუხისმგებლობით უნდა მიუდგნეს სწორედ პროცესებს. რაც შეეხება სავალდებულობას, არც ერთ ქვეყანაში სავალდებულო სრულიად პოპულაციისთვის ან მოსახლეობისთვის არ გამხდარა და არც ამ ქვეყანაში გახდება არასდროს. აქ საუბარია მხოლოდ და მხოლოდ ერთის მხრივ გარკვეული საშუალების, რიგივე COVID პასპორტის დაწესებაზე, რომელსაც ექნება სხვადასხვანაირი განსაზღვრელი. იქნება ეს ვაქცინაცია, იქნება ეს 72 საათში ერთხელ ტესტირება, თუ კი ან კიდევ დამატებით ახლად გადატანილი ინფექცია, ანუ გარკვეული მანიშნებელი იმის, რომ ადამიანი არის უსაფრთხო საზოგადოებისთვის. და მეორე მხრივ, სავალდებულობას რაც შეეხება, ხო, ეს მე და მეც მომხრევა რამის, ეხება გარკვეულ სეგმენტებს, გარკვეულ პროფესიულ ჯგუფებს და ასეთი პროფესიულ ჯგუფს წარმოადგენს სწორედ მეც, ვინაიდან ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა არამხოლოდ საკუთარ თავთან ან ოჯახის წევრებთან, არამედ პაციენტებთან, ამავდროულად მორალური პასუხისმგებლობა, როდესაც მოვუწოდებთ სხვა ადამიანებს ვაქცინაციისკენ, ჩვენ ვიყოთ პირველ რიგში ვაქცინირებული და უსაფრთხონი პირველ რიგში პაციენტებისთვის და ასევე შესაძლებელია ამავე კატეგორიაში იყვნენ პედაგოგები, რომლებსაც აქვთ ურთიერთობა განსაკუთრებით მოწყლად ჯგუფთან, როგორებიც არიან პატარები, რომელთა ვაქცინაციასაც დღეს ჯერჯერობით
Ani madloba, წარმატებებს და ჯანმრთელობებს ვისურვებთ, რა თქმა უნდა, ანი ქავთარაძე, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.